იოანე მოციქულის წიგნი კათოლიკე პირველი, თავი მესამე. იხილეთ, რაბა მის სიყვარული მომცა ჩვენ მამამან, რაითა შვილ ღმრთისა ვიწოდინეთ. ამისთვის სოფელმან არა გიცნის თქვენ, რამეთუ არცა იგი იცნეს. საყვარელნო, აწ შვილნი ღმრთისანი ვარ და არღარა გამოჩინებულ არს რა იყოფად ვართ. გარნა ვიცით, რამეთუ უკეთო გამოცხადნეს მსგავსად მისსა ვიყვნეთ, რამეთუ ვიხილოთ იგი, ვითარცა იგი არს. და ყოველსა რომელსა აქონდე სასოებაი, ესე მისსა მიმართ, განიწმინდოს თავი თვისი, ვითარცა იგი წმინდა არს. ყოველმან რომელმან ქმნეს ცოდვაი, მან უსჯულოებაიც აქმნეს და ცოდვა იგი არს უსჯულოებაი. და იცით, რამეთუ იგი გამოჩნდა, რაითა ცოდვანი ჩვენი აღიხუნეს და ცოდვაი მისთანა არა არს. ყოველი, რომელი მისთანა ეგოს, არცა ცოდოს და ყოველი, რომელი ცოდვიდეს, მას არა უხილავს იგი, არცა იცის იგი. შვილნო, ნუმცა ვინ გაცდუნევს თქვენ, რომელმან ქმნეს სიმართლე, იგი მართალ არს, ვითარცა იგი თავადიცა მართალ არს. რომელმან ქმნეს ცოდვაი, იგი ეშმაკისაგან არს, რამეთუ დასაბამისგან ეშმაკი ცოდავს. ამისთვის გამოაცხადნა ძე ღმრთისაი, რაითა დაარღვინეს საქმენი ეშმაკისანი. ყოველი, რომელი შობილ არს ღმრთისაგან, მან ცოდვაი არ აქმნეს, რამეთუ თესლი მისი მისთანა დადგრომილ არს და ვერ ხელეწიფების ცოდვათ, რამეთუ ღმრთისა მიერ შობილ არს. ამის მიერ ცხად არიან შვილნი ღმრთისანი და შვილნი ეშმაკისანი. ყოველმან, რომელმან არ აქმნეს სიმართლე, იგი არა არს ღმრთისაგან და რომელსა არა უყვარდეს ძმაი თვისი. რამეთუ ესე არს აღთქმაი, რომელი გესმა პირველისგან, რაითა ვიყვარებოდით ურთიერთარს. არა ვითარცა იგი კაინი, რომელი იგი უკეთურისაგან იყო და მოკლა ძმაი თვისი, და რაისათვის მე მოკლა იგი, რამეთუ საქმენი მისნი ბოროტ იყვნეს, ხოლო ძმისა მისისანი მართალ. ნუ გიკვირნ თქვენ ძმანო ჩემნო, რამეთუ გძულობს თქვენ სოფელი. ჩვენ უწყით, რამეთუ მივიცვალენით სიკვდილისაგან ცხოვრებად, რამეთუ გვიყვარან ძმანი, რომელს არა უყვარდეს ძმაი, სიკვდილსა შინა დადგრომილ არს. ყოველსა რომელსაც ძულდეს ძმაი თვისი, იგი კაცის მოკლელი არს და იცით, რამეთუ ყოველსა კაცის მოკლელსა არა აქვს ცხოვრებაი საუკუნოი მისთანა დადგრომილად. ამით ვწნათ სიყვარული მისი, რამეთუ მან სული თვისი ჩვენთვის დადვა და ჩვენცა თანა გვაქვს ძმათათვის სულთა ჩვენთა დადებაი. უკეთო ვისმე აქუნდეს საცხოვრებელი სოფლისაი ამის და იხილოს ძმაი თვისი, რომელი ეხმარებოდის რაიმე და დაეხშნეს ნაწლევნი თვისნი მისგან, ვითარმე ჰგიეს მისთანა სიყვარული ღმრთისაი. შვილნო ჩემნო, ნუ ვიყვარებით სიტყვითა, ხოლო ნუცა ენითა, არამედ საქმითა და ჭეშმარიტებითა. და ამით საცნაური ვიყვნეთ, რამეთუ ჭეშმარიტებისაგანი ვართ და წინაშე მისსა გულნი ჩვენი გვერწმუნებიან. რამეთუ უკეთო გგმობდეს გული ჩვენი, უფრო ის არს ღმერთი გულისა ჩვენისა და იცის ყოველი. საყვარელნო, უკეთო გული ჩვენი არა გგმობდეს ჩვენ, განცხადებულებაი გვაქუსს ღმრთისა მიმართ. და რაიცა იგი ვითხოვოთ, მოვიღოთ მისგან, რამეთუ მცნებათა მისთა ვიმარხავთ და საცნობებასა წინაშე მისსა ვყოფთ. და ესე არს მცნება იმისი, რაითა გვრწმენეს სახელი ძისა მისისა იესო ქრისტესი და ვიყვარებოდით ურთიერთარს, ვითარცა მომცა მცნებაი. და რომელი იმარხვიდეს მცნებათა მისთა, მისთანა ჰგიეს და იგი თავადი მისთანა და ამით უწყით, რამეთუ ჰგიეს ჩვენთანა სულისა მისგან, რომელი მომცა ჩვენ.